საქართველოს ტექნოლოგიური კომპანიები ერთ კონსორციუმში ერთიანდებიან და ქვეყნის ციფრული ტრანსფორმაციის მიზნით კონკრეტულ ინიციატივებზე გეგმავენ მუშაობას. კონსორციუმის მიზანია შექმნას კერძო საჯარო პარტნიორობის პლატფორმა და ამით ხელი შეუწყოს საჯარო ელექტრონული სერვისების ეკოსისტემის განვითარებას, ასევე ქვეყნის საერთაშორისო ინოვაციური საექსპორტო პოტენციალის ზრდას. Უფრო კონკრეტულად, რა არის საჭირო იმისთვის, რომ საქართველოსში დაჩქარდეს ციფრული ტრანსფორმაცია? სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. დავით კიზირია, ინოვეიტივ სისტემს მენეჯმენტის დამფუძნებელი და გიორგი ხიშტოვანი, PMC კვლევითი ცენტრის დირექტორი გვერდებიან პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და თქვენი ნებართვით დავით კიზირიასთან მექნება პირველი შეკითხვა, რადგან ისიც წარმოადგენს პირველში კონსორციუმს მიზანი და თქვათ გეგმა როგორია კონსორციუმის, რომელიც აერთიანებს 10-ზე მეტ კომპანიას, საკმაოდ ბევრს და ყველა ისეთ გამორჩეულ ტექნოლოგიურად დაწინაურებულ კომპანიას, რაც გაგვაჩნია ქვეყანაში. მოგესალმები, დღეს უკვე 20-ზე მეტია, პლუს არის ასოციაციები, დარგობრივი გაერთიანებები, კლასტერები. იდეა მდგომარეობს იმაში, რომ მოხდეს კონსოლიდირება, რათა ხელი შეუწყოთ ქვეყნის ციფრულ ტრანსფორმაციას. ხშირად ციფრული ტრანსფორმაცია ასოცირდება ხოლმე უბრალოდ ავტომატიზაციასთან ან რაღაც კომპიუტერიზაციასთან, რაღაც პროცესები. აქ ლაპარაკი არის ციფრული ტრანსფორმაცია თავისი არსით არის ბიზნეს მოდელების ტრანსფორმაცია, რომელიც რადიკალურად ცვლის და ახალ შესაძლებლობებს აჩენს. ამ მიზნით ერთის მხრივ არის, როგორც ვთქვით, ვერთიანდებით IT ინდუსტრია, მეორის მხრივ არის კონსალტინგ კომპანიები, მათ შორის PMC, GGC, ასევე უნივერსიტეტები, ილიას უნივერსიტეტი შემოგვიერთდა, უკვე საქართველოს უნივერსიტეტი ვალდებით სხვა უნივერსიტეტებსაც. ეს არის პლატფორმა, რომელიც თანამშრომლობს ინდუსტრიებს შორის და პლუს თანამშრომლობს სახელმწიფოსთან. აქტიურად ვართ ჩართული სტრატეგიული გეგმის შემუშავებაში, რომელიც სწორედ ამ გრძელვადიან ტრანსფორმაციას ითვალისწინებს. ასევე ინდუსტრიამ მზად არის საკუთარი ფული ჩადოს ახალი ტექნოლოგიების ერთობლივად კვლევასა და გარკვეული პროტოტიპების შექმნაში, რომელიც საბოლოო ჯამში სახელმწიფოს ხელშეუწყობს უფრო თანამედროვე რეფორმები განახორციელოს და უფრო თანამედროვე სერვისები მიეწოს. ძალიან მოკლედ ვთქვა, იდეა მდგომარეობს იმაში, რომ როგორც სახელმწიფომ გამოვიდეს როგორც პოლისი მეიკერი, მას აღარ უწევდეს ფულის ხარჯვა ბიუჯეტიდან და ბიუროკრატიის შექმნა სერვისების განვითარებისთვის და დაადგინოს, ასე ვთქვათ, პროტოკოლები, პოლისები, დაადგინოს თამაშის წესები, დაადგინოს რეგულატორი, რომელიც მონიტორინგს გაუწევს, ხოლო მთელი ინვესტიცია გაწიოს ბიზნესმა, რათა შექმნას ურთიერთკონკურენტული, საინტერესო და მიმზიდველი სერვისები მოქალაქეებისთვის, რომელიც შემდგომ შესაძლებელი იქნება, რომ გატანილი იყოს ექსპორტზე. დაახლოებით ეს მოდელი გაიარა თავის დროზე ესტონეთმა, ეს ამ მოდელი ჩამოყალიბდა პრინციპში სილიკონის ველი და ის, რასაც ამერიკაში ხედავთ. ჩვენ ცოტა დაგვიანებით, მაგრამ ეს გზა უკვე გასასვლელი. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, თქვენი მიზანი არის ის, რომ სახელმწიფომ შეწყვიტოს თავად ტექნოლოგიების შექმნა და ეს ყველაფერი გაიტანოს კერძო სექტორში, რისთვისაც კერძო სექტორი მზად არის დააკმაყოფილოს ყველა სტანდარტი და მოთხოვნა. დიახი, ბატონო, გულისხმობთ. რამდენად ფიქრობთ, რომ საუბარი იქნება, ან თქვათ, წინასწარი მოლაპარაკებები თუ გაქვთ შესაბამის გადაწყვეტილების მიმღებირებთან? ჩვენ ქონდა ძალიან საინტერესო და ეს საქმიანი შეხვედრები ფინანსთან მინისტრთან და მის მოადგილესთან, ეკონომიკის მინისტრის მოადგილესთან, ჯიტას ხელმძღვანელთან, დარგობრივი ეკონომიკის საპარლამენტო კომიტეტის ხელმძღვანელთან, მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელთან. ეს თქვათ გახსნილობა არის თანამშრომლობის მიმართ, მეცაც ვიტყვი გარკვეული კონკრეტული სერვისების მიმართაც არის ძიება, სად შეიძლება, რა კრიტერიუმებით შეიძლება განისაზღვროთ სერვისები, რომლებიც შესაძლებელია აი ამ მოდელით განვითარდეს. აქ ძალიან ხაზი მინდა გაუსვა, რომ ეს არ არის ვიღაცაზე დააოცორსება, არც რაღაც კონკრეტული კოდის განვითარება, ან რაღაც ახალი მორიგი მონოპოლიის შექმნა. ჩვენი ამოცანა არის თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით გამჭვირვალე პროცესების უზრუნველყოფა, მათ შორის ისეთ ტექნოლოგიების გამოყენებით, როგორც არის ბლოკჩეინი, რომელიც უზრუნველყოფს, რომ მაგალითად არ არსებობს ცენტრალიზებული სერვერი, ვიღაცის მონოპოლია, პრინციპში მონოპოლია კერძო იქნება თუ სახელმწიფო თანაბარ მავნია, ამიტომ ჩვენ ასე ვთქვათ, კერძო მონოპოლიების წინააღმდეგიც ვართ. გასაგებია. მოდით გოგა ხიშტოვანიც ჩავთოთ ჩვენ საუბარში. გიორგი ხიშტოვანი, PMC კვლევითი ცენტრის დირექტორი, შეგახსენეთ, რომ არის ჩვენი სტუმარი დღეს ასევე. მაინტერესებს
იდეაში ჩვენ ყველამ ვიცით და ბევრჯერ არის ხაზგასმული როგორც კერძო სექტორის მხრიდან ისე მთავრობის მხრიდან რომ ტექნოლოგიური ინდუსტრიას და ICT სექტორს აქვს დიდი პოტენციალი მათ შორის ექსპორტის და ეს აღიარებულია თუმცა არის რიგი ხელისშემშრელი ფაქტორები რაც საჭიროებს მუშაობას და აღმოფხვრას და ამასთან დაკავშირებით პოლიტიკის დოკუმენტიც მომზადდა როგორია ეს გამოწვევები და როგორ წარმოგიდგენიათ ან როგორ შეიძლება იყოს მათი დაწრევის გზები. ანა დიდი მადლობა მოწვევისთვის. გამოწვევებზე როცა ვსაუბრობთ, აი მაკროდონეზე რო შევხედოთ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა არის თვითონ ბაზრის არასტაბილურობა კომპანიებისთვის. ხლა რა არის მიზეზი ბაზრის არასტაბილურობის? ეს არის ერთი მხრივ. თვითონ საქართველოში ბიზნესის ასე ვთქვათ, სოფისტიკაციის სამწუხაროდ დაბალი ხარისხი, რომელიც თავისთავად ახალი ტექნოლოგიების და ინოვაციური გადაწყვეტების და ახალი ბიზნეს მოდელების შექმნას და გამოყენებას არ ხდის აქტუალურ ადგილობრივი ბიზნესისთვის და მეორე მხრივ სახელმწიფო, რომელიც ბოლო პერიოდია უფრო ფიქრობს იმაზე, რომ თვითონ შექმნას უწყებები, რომლებიც შექმნიან სერვისებს და რომლებიც მიაწოდებენ მერე მომხმარებელს ამ სერვისებს. შესაბამისად, ეს ბაზრის არასტაბილურობა თავისთავად ხელს უშლის ამ სექტორში წარმოდგენილი კომპანიების ძელვადიან ზრდას და შესაბამისად ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა სწორედ ეს არის, აი ეს სირეზომის არასტაბილური ბაზარი, რომელიც ხელშურთის ბიზნეს განვითარებაში. რაც შეეხება ამ კონკრეტული საკითხის გადაჭრას, აი თქვენი წინა სიუჟეტს გავუმეხმაურები, აი ვენახების რეგისტრაციას, აი ეს შეიძლება იყოს, ვიცით, ერთი მხრივ ვიცით პრობლემა, ხო, ვიცით რომ მიწის რეგისტრაცია საქართველოში მგონი უკანასკნელი 30 წელიწადია მიმდინარეობს და კიდე შეიძლება 30 წელიწადია გაგრძელდეს, ხო? და შესაბამისად ეს არის კონკრეტული გადაწყვეტა, რომელიც შესაძლებელია კერძო სექტორმა შეთავაზოს საქართველოში მევენახეებს და სახელმწიფო ამ შემთხვევაში იყოს წესების დამდგენი, ხარისხის მაკონტროლებელი, მაგრამ თვითონ ეს სერვისი იქნება ცადოთ, რომ სერვისი მაგალითად მევენახეების მიწის რეგისტრაციის დღეს ბიზნესმა მიაწოდოს მოქალაქეს და მოქალაქე მერე იხეიროს ამ სერვისით, ვიდრე მაგალითად იგივე გააკეთოს სახელმწიფომ, ოღონდ გაუჭირდეს ამის გაკეთება წინა გამოცდილების მაგალითზე. ბოდიშ, გოგო, თუ შეიძლება ამ ნაკითხებზე ჩაგეკითხები და გავგზავნოთ. ამ შემთხვევაში საკმაოდ ისეთი ორმხრივი საკითხია ეს, ახლა მაგალითად იგივე რო ავიღოთ ეს კადასტრის თემა, რადგან მაგალითი მოიყვანე, ამას გავყვეთ. თქვათ, ჩვენ სეთერში გასული სიუჟეტის შემდეგ რომელიღაცა ტექნოლოგიურმა კომპანიამ გადაწყვიტა, რომ მივიდეს მთავრობასთან და მიეწოდოს თავისი იდეა. და მთავრობა შესაძლოა დათანხმდეს. ხდეს, თუმცა ამ შემთხვევაში თავრობა უნდა იყოს ის, ვინც უნდა მივიდეს კერძო სექტორთან, თუ თავად კერძო სექტორი უნდა მივიდეს თავრობასთან. ანუ ამის კითხვა მინდა, თავრობა უნდა უზრუნველყოფდეს იმას, რომ კერძო სექტორს ინტერესი გაუჩნდეს? მე ვფიქრობ, ამისთვის მოიგონეს ანა ტერმინი კერძო საჯარო დიალოგი, სადაც არავინ არ იქნება, ასე ვთქვათ, იძულებული რომელიმე ინმესთან მივიდეს, არამედ ამ დიალოგის ფარგლებში განიხილება სწორედ ასეთი საკითხები. მე ვფიქრობ, სახელმწიფო თავისთავად უნდა აფასებდეს თავისი რეფორმის წარმატებულობას და თუ ვერ არის დარწმუნებული მის წარმატებულობაში, მაგალითად კონკრეტულად მიქსის რეგისტრაციას ავიღებ, უნდა ხდებოდეს ამ მიზეზების დადგენა და შემდეგ გადაჭრა ამ პრობლემის, ხოლო ბიზნესი რა თქმა უნდა არ უნდა ელოდოს სახელმწიფო როდის დაურეკავს ტელეფონზე ან დაუკაკუნებს კარზე, არამედ უნდა იყოს პროაქტიული და შესაბამისად მისასალმებელია სწორედ ინიციატივები, რომელიც დათამახლა კარგად ახსენა, ანუ კონსორციუმი, რომელიც ბიზნესის მხარეს იზრუნებს იმაზე, რომ საქართველოს ციფრული ტრანსფორმაციის გზაზე არ იყოს უკანა ადგილებზე, არამედ წინა ადგილებზე იყოს სოფლიოში. ახლა თუ მოკლედ მექნება დრო, კიდე გამოწვევებზე ვისაუბრებ. მეორე და ასევე მნიშვნელოვანი საკითხი, გარდა იმისა, რომ გვაქვს მცირე ბაზარი, არასტაბილური ბაზარი და გვაქვს ბიზნეს სექტორი საქართველოში, რომელიც ჯერჯერობით არ არის თვითონ მოთხოვნა არა აქვს დიდი ახალი ტექნოლოგიების გამოყენებაზე, ეს არის საკითხი, რაც დაკავშირებულია უნარებთან, რომელიც არის არა შეიძლება კრიტიკულად მნიშვნელოვანი საკითხი, მაგრამ მნიშვნელოვანი საკითხი იმ კუთხით, რომ საქართველოში ამ ეტაპზე მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს 100-მდე უნივერსიტეტი და ძალიან ბევრი პროფესიული სასწავლებელი, ვერ ვახერხებთ, რომ
სტაბილურად ჩვენმა საგანმანათლებლო სისტემამ მიაწოდა შესაბამისი კადრები ამ სექტორს. ანუ ეს სექტორი საქართველოში ICT სექტორს გულისხმობ გლობალურად. ანუ ეს საქართველოში არის პატარა, არასტაბილურ ბაზარზე, რომელსაც პარალელურად ძალიან უჭირს, რომ ახალი კადრები მოიზიდოს და თან ერთი ფაქტორია გასათვალისწინებელი დამატებით. ამ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ საქართველოში დასაქმებული ICT სპეციალისტები მოთხოვნადია მთელ მსოფლიოში. ანუ ეს არის გლობალური შრომის ბაზარი და გლობალურ შრომის ბაზარზე იმისთვის, რომ სექტორი ICT განვითარდეს, უნდა გაუწიოს კონკურენცია გლობალურად მოთამაშე კომპანიებს. ამიტომაც აი ამაზეც აღნიშნავდი, რომ აქ განათლების სისტემის ხარისხი მათ შორის არის მნიშვნელოვანი კრიტერიუმი იმის, თუ რამდენად სწრაფად განვითარდება ICT სექტორი. და ბოლოს ვიტყოდი კიდევ ერთ საკითხზე, სტრატეგია ახსენა დათამ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს სწორედ ესეთი სტრატეგიული ხედვა საქართველოს ციფრული ტრანსფორმაციის. სხვა შემთხვევაში არსებობს რისკი, რომ დაბალი კოორდინაციის პირობებში სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებმა, სააგენტოებმა, რომელთა რაოდენობა ბოლო პერიოდში უფრო იზრდება, ვიდრე მცირდება, პარალელურად გაშექმნან სერვისები და ის ეფექტიანობის მასშტაბი, რაც ახასიათებს იმას, რომ ესე ვთქვათ, მასშტაბზე შეიძლება გავიდეს უწყება და ამით სამიახტიოს წარმატებას, იკარგება, რადგანაც ბევრი საჯარო უწყება დღეს ინდივიდუალურად ქმნის საჯარო სერვისებს მოქალაქეებისთვის და კოორდინაციის ხარისხი არის დაბალი ამ უწყებებს შორის. გასაგებია. დავით, ამ გამოწვევებზე, რადგან ვისაუბრეთ და მათ შორის გოგო მახსენა არაერთი გამოწვევა, განათლების ხარისხი, კვალიფიციური კადრები და ასე შემდეგ, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ კონსორციუმის წევრებს ამ პრობლემების გადაჭრა, ვთქვათ, პირველი ნაბიჯები რა არის, რაც უნდა გადაიდგას იმისთვის? გასაგებია, რომ სტრატეგია უნდა არსებობდეს, თუმცა სტრატეგიას შემუშავებას ალბათ დასჭირდებათ და ამ დროს ალბათ თქვენ არ დაკარგავთ ამ სტრატეგიის ლოდინში და გარკვეულ ნაბიჯებს გეკმოთ. გეტყვით, რომ აი ეს პლატფორმა, რომელიც როგორც გითხარით, აერთიანებს არა მარტო ინდუსტრიას და ინდუსტრიულ გაერთიანებებს, არამედ ასევე კონსალტინგს და აკადემიას უნივერსიტეტების სახით, ხომ? არის მიმართული იმაზე, რომ გარდა ეს მოდელების ზე კონსენსუსის მიღწევისა, ჩინ ჩვენ შორის იყო, პირველი ეტაპი იყო და გარკვეული უკვე მოდელზე შეთანხმება არსებობს, არის კონკრეტული შემდეგი ნაბიჯი, რომ დავაფუძნეთ ლაბი, რომელიც როგორც გითხარით, იმ ახალი ჩვენი საზრით მოქნილი მოდელის შესაბამისად განავითარებს სერვისების პროტოტიპებს და იქნება საშუალება, რომ საზოგადოებამ, ისე როგორც ვთქვათ, სხვა სტეიკჰოლდერებმა, მათ შორის თავრობიდან, ნახონ რამდენად როგორ მუშაობს, რამდენად უსაფრთხოა, რა შესაძლებლობა სიძლია. ჩვენ ლაპარაკობთ მარტივ რაღაცაზე, რომ შეიქმნას ეკოსისტემა, რომელიც საშუალებას მისცემს უამრავ ადამიანს, მათ შორის უამრავ მომავალ სტუდენტს, შექმნას თავიანთი სტარტაპები იმ სტანდარტებისა და პროტოკოლების შესაბამისად, რომელსაც სახელმწიფო დაადგენს. დაახლოებით იგივე მიდგომა, როგორც მაგალითად ტელეფონიაშია, ხო? ალბათ ყველას გახსოვს, საბჭოთა პერიოდში იყო ძალიან კორუფციული და უზარმაზარი რიგები ტელეფონის ნომრებთან დაკავშირებით. ეს პრობლემა მოგვარდა ძალიან მარტივად. სახელმწიფო თქვა, რომ ეს ჩემი ბიზნესი არ არის. მან თქვა, რომ მე ვადგენ თამაშის წესებს, არსებობს შესაბამისი კანონმდებლობა, მე ვადგენ პოლიტიკას, არსებობს შესაბამისი სამინისტრო, არსებობს დამოუკიდებელი ავტონომიური მარეგულირებელი, რომელიც ამ წესების დაცვას უზრუნველყოფს, რომელიც ახდენს პროვაიდერების ავტორიზაციას და უკვე კონკურენტები ერთმანეთს შორის, ვთქვათ, კონკურენტულ გარემოს ქმნიან და რა ვიცი, დიხანი არ გამიგია, რომ ვინმეს ქთამი გადაეხადოს მაგთის ან ჯეოსელის ნომერი აიღოს. აი დაახლოებით ამ მოდელზეა ლაპარაკი. ამ შემთხვევაში თუ ტელეფონიაში უფრო ძვირია, ასე ვთქვათ, შესვლა, ციფრულ ტექნოლოგიებს აქვს ერთ პლუსი, რომ ის გაცილებით ადვილად შეღწევადია ამ ბაზარზე და მეცაც გეტყვით, ეს გააჩენს უზარმაზარი ინვესტიციების მოზიდვის წყარო შეიძლება გახდეს, მათ შორის ამ ქართული ახალბედა და დამწყებია და არა მარტო დამწყების სტარტაპებისათვის. რაც საბოლოო ჯამში აისახება არა მარტო პროდუქტების განვითარებაში, რომელიც მე ექსპორტზე შეგვიძლია გავიტანოთ. დღეს ჩვენ ვართ გამახსენდა, რომ ყიდით, ასე ვთქვათ, ნედლმასალას, გონებას ყიდით, რომელიც საბოლოო ჯამში მე იქ პროდუქტებს ქმნის და მე უკვე ძვირად უნდა ვიყიდო და ამ შემთხვევაში ამ მოდელში ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ კონკრეტული პროდუქტები, რომელსაც გამოვიყენებთ ქვეყნიშიგნით, შევქმნით, ასე ვთქვათ, გარკვეულ ნდობას და გავიტანთ გარეთ და ეს დამატებით, ასე ვთქვათ, შემოსავლს გააჩნიათ და პლუს ემერჯენტული განვითარება აქვს ამ მოდელს, ანუ ჩვენ არ ვიცით კიდე რა სერვისები შეიძლება განვითარდეს ამ სერვისების მიქსით, სწორედ ეს არის, ასე ვთქვათ, დისტრაფციული ინოვაციის მოდელი, როდესაც შექმნი ეკოსისტემას და თვითონ თამაშის წესები, რომელიც არის
მაში უზრუნველყოფს ახალი და შენთვისაც მოულოდნელი, ავტორებისთვისაც მოულოდნელი სერვისების, ასე ვთქვათ, სტიმულაციას. გასაგებია და ჩვენი სოფლის ბოლოს ძალიან მოკლედ გოგასაცმინა ვკითხო, ეხ დავითმა ძალიან კარგად ახსენა, რომ ჩვენ ახლა გონებას ვყიდით და არასაბოლოო პროდუქტებს, ანუ ვყიდით რეალურად კადრებს, რომელიც ჩვენ თვითონ გჭირდება, რომ რამე შევქმნათ. როგორ შეიძლება ამ პროცესის შეცვლა სხვა ქვეყნების გამოცდილებას თუ შევხედავთ, ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი გამოცდილება, რაც შეიძლება რომ გავითვალისწინოთ იმისთვის, რომ ქვეყანაში დავტოვოთ გონება, რომელიც შექმნის პროდუქტებს, რომელსაც გავყიდით და მეცარგებელს მივიღებთ. ანა, არა მხოლოდ ვაკეთებთ ამას, დავაზუსტებთ, არამედ ვამაყობთ ამითაც. მე ნიუსები მახსენდება, როდესაც ვამბობთ, რომ ქართველი ადამიანმა დაიწყო Amazon-ში მუშაობა, Facebook-ში მუშაობა, Google-ში მუშაობა და ესეთ ახლა ეროვნული სიამაყის საგანი ხდება ის, რომ ჩვენი უბრალოდ ადამიანი, რომელიც განათლებაშიც მაღალი ალბათობით სერიოზული ინვესტიცია ჩადოს სახელმწიფომ, სასურველია მეტი ჩადოს უკეთესი ხარისხით, მაგრამ მაინც, მაგრამ ამით ვამაყობ და გადაწყვეტა არის შემდეგი, რომ საქართველოში არსებობდნენ კომპანიები, სასურველია, რომლებიც შეძლებენ ამ ადამიანებისთვის ისეთი სამუშაო გარემო შექმნას, როდესაც Amazon-ში და Facebook-ში მუშაობა არ იქნება, რა ვიცი, აუცილებელი გადაწყვეტა საკუთარი კარიერული წინსვლისთვის, ხო? შესაბამისად, რაც შეეხება იმას, თუ როგორ საერთაშორისო გამოცდილება, მაგალითად, რა ვიცი, სინგაპურის გამოცდილებას მოვიყვან, სადაც მთავრობამ დაახლოებით 15 წლის წინ გადაწყვიტა, რომ მე არ ვიქნები სერვისების შემქმნელი, მე ვიქნები სერვისების ჩამბარებელი, ხარისხის მაკონტროლებელი, ხოლო სერვისები, საჯარო სერვისები უნდა მიაწოდოს მოქალაქემ, ჩემი საჯარო სერვისები უნდა მიაწოდოს მოქალაქემ, მოქალაქეს კერძო სექტორმა. გადასაბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ ბევრი კომპანია სინგაპურული, რომელიც სოფლიო ბაზარზე არის წარმატებული ტექნოლოგიური კომპანია და უკვე ამ სერვისების ექსპორტს ახორციელებს. ჩვენ ამ ეტაპზე ვერ ვახერხებთ ექსპორტს განხორციელება სერვისების, ჩვენ ვახერხებთ უბრალოდ ამაყი ვართ იმით, რომ ქართველებმა დაიწყეს მუშაობა Facebook-ში და Amazon-ში. თუმცა შეგვიძლია გავხდეთ სინგაპური. ჩვენ შეგვიძლია, არა, ჩვენ გაგვიჭირდება ცოტა ხანში გავხდეთ სინგაპური, მაგრამ საბოლოო ჯამში შეგვიძლია რომ გავხდეთ, მაგრამ ესტონეთში შეგვიძლია გავხდეთ ნამდვილად უკეთესი გამოცდილება და უფრო ახლოს ჩვენთან. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო თემაა და სამწუხაროდ ბევრი დრო აღარ გრჩება სასაუბროდ. დავით კიზირია, ინოვაციური სისტემების მენეჯმენტის დამფუძნებელი, გიორგი ხიშტოვანი, პიემსი კვლევითი ცენტრის დირექტორი გახდნენ ჩვენ სტუმარი. საუბრობდით იმაზე, თუ როგორ უნდა დააჩქაროს საქართველოს ციფრული ტრანსფორმაცია, როგორ განავითაროს საკუთარი ეკოსისტემა იმისთვის, რომ სერვისების და ტექნოლოგიური გადაწყვეტილებების შემქმნელი იყოს არა მთავრობა ქვეყანაში, არამედ კერძო სექტორი და განძლიერდეს კერძო საჯარო დიალოგი ამ მიმართულებით.